საქართველოში გავრცელებული ფუტკრის დაავადებები და მათი გამომწვევი მიზეზების ცოდნა, პროფილაქტიკური და სამკურნალო ღონისძიებების გატარება და დაავადებათა დიფერენცირება. თემებთან დაკავშირებით აჭარის სამრეწველო პალატაში ტრენინგი გაიმართა. შეხვედრა მიზნად ახლავდა ინფორმაციულობას, თუ როგორ უნდა მოიქცეს მეფუტკრის სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დარღვევის დროს და ზომებს უნდა მიმართოს ფუტკრის ინფექციური დაავადებების გავრცელებისას. ტრენინგი აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატისა და მასთან არსებული მეფუტკრეობის ბიზნეს ასოციაციის ორგანიზებით ჩატარდა. ტრენინგები ძალიან კარგი არის მეფუტკრეობისათვის. არის ძალიან ბევრი დაავადებები, რომელიც დამწყებმა მეფუტკრეებმა, თუ გინდა აი ძველი მეფუტკრე იყოს, ახალი დაავადებები არის, არ იციან არაფერი, ამისათვის უფრო ხშირად უნდა ჩატარდეს ასეთი ამბები და ყველა მეფუტკრე უნდა ეცნობოდეს რომ თუ რაში არის საქმე. ჩარჩოს რომ ამაიღებს ფუტკარზე და ხედავს მეფუტკრემ და იცოდეს რა დაავადება მას ფუტკარში და იმაზე უნდა ხონდეს შემდეგ რეაგირება. ტარდება ტრენინგი ჩვენი მეფუტკრეებისათვის, რომელიც ითვალისწინებს მეფუტკრეობის დაავადებების აღმოსაფრთხოვნელ პრევენციების სწავლებას, ანუ ხშირად ჩვენ მეფუტკრეები მოგმართავენ თხოვნით, რომ მოიწვიოთ შესაბამისი სპეციალისტები, რომლებიც მათ ჩაუტარებენ ტრენინგს მეფუტკრეობის დაავადებებთან დაკავშირებით, დღეს ჩვენ მოიწვიოთ ჩვენ დედაქალაქიდან ტრენერი, რომელიც სწორედ მეფუტკრეობის დაავადებებთან დაკავშირებით ჩვენს ფერმერ მეფუტკრეებს მიაწვდის ინფორმაციას, დააკვალიანებს და დაეხმარება იმაში, რომ ფუტკრის დაავადებების აღმოფხვრაში ფერმერებს ჰქონდეთ სათანადო ცოდნა და გამოცდილება.